გუშინ პირველი მოსმენის მიღებული საკონსტიტუციო ცვლილებები დღეს უკვე შესასვლელი აღმოჩნდა. Მიზეზი მარტივია, ბიძინა ივანიშვილი ვერ აკმაყოფილებს კონსტიტუციის ახალ მოთხოვნას საქართველოში ბოლო 10 წლის განმავლობაში ცხოვრების შესახებ. Kartuli ოცნების ლიდერმა დღეს ოფიციალურად განაცხადა, რომ სამშობლოში მხოლოდ 2005 წელს დაბრუნდა. Შესაბამისად, საკონსტიტუციო ცვლილების არსებული რედაქციის დამტკიცების შემთხვევაში ის მომავალ არჩევნებში მონაწილეობას ვერ შეძლებს. Მართველი პარტია შექმნილ ვითარებაში პრობლემას ვერ ხედავს. Როგორც გვინდა, ისე ვიზავთ დაახლოებით, ასე ჟღერს ნაციონალური მოძრაობის მთავარი საპარლამენტო იურისტის კომენტარი. საქართველოში ცხოვრების აწლიანი ცენზი ვერ შემეხება განაცხადა ბიძინა ივანიშვილმა, რადგან ქვეყანაში 2004 წლიდან ცხოვრობ. 2005 წლიდან კი გადასახადებს ვიხდი. Ჩვენი ინფორმაციით ივანიშვილი საქართველოში 2001 წლიდან ცხოვრობს, მაგრამ თუ კი ამასთან დაკავშირებით გარკვეული ეჭვები არსებობს და თვლიან, რომ საკითხს დაზუსტება ჭირდება საკონსტიტუციო პროექტის მეორე მოსმენით განხილვისას, კიდე უფრო დავაზუსტებ და 2005 წელს ჩავწერთ, პასუხობს პავლე კუბლაშვილი. Როგორც ჩანს, საკონსტიტუციო ცვლილებების სამართლებრივი ანალიზი თანდათან აზრს კარგავს. ამიტომ ამ თემას დღეს მატრიცაში ჩვენს კოლეგასთან, ჟურნალ „ცხელი შოკოლადისა“ და „ნერგაზეთის“ ჟურნალისტთან, ალექსი ღვინაძესთან ერთად განვიხილავთ. ჩვენ ხეს სერიოზული სახით უნდა ვისწრეთ ალექსს და ვისაუბროთ კონსტიტუციაზე. მაგრამ ბოლო დროინდელი მოვლენები საქართველოს კონსტიტუციის სერიოზულად აღქმის საშუალებას არ იძლევა. შენ ესე ფიქრობ თუ შენ ფიქრობ რომ კონსტიტუცია რაღაც ფუძემდებლური დოკუმენტია მაინც ჯერ კიდევ? ან მე მგონია რომ არამარტო კონსტიტუცია და ეს ფაქტი ზოგადად ქვეყანაში შექმნილი მდგომარეობა სერიოზულად განხილვას არ ექვემდებარება, ან იმდენად აბსურდული. Ალბათ ამას ის იწვევს რომ არავის საკუთარ სიტყვაზე პასუხისმგებლობა არ აქვს. Სწორედ აი აქედან იბადება ეს აბსურდი, რასაც უნდა შემდეგ იმას ლაპარაკობენ პოლიტიკოსები, რა ტალღაზეც მოხვდებიან, ისეთ დაპირებებს იძლევიან, მათ ამის გამო არავინ არ გასჭით, არ მოეთხოვებათ. Სწორედ აი ეს უპასუხისმგებლობის ეს გრძელი ჯაჭვი განაპირობებს იმას, რომ დღეს ახლა ვზიარ სერიოზული სახით და ვცდილობთ, რომ ამ აბსურდის ნაწილი არ გავხდეთ. Ხო, მე დღეს უყურებდი, ანუ გამოდიან და კომენტარს აკეთებენ იმაზე, რომ გუშინ შეცვალეს კონსტიტუცია და დღეს ცვლილების ცვლილება უნდა შეიტანონ. იმისთვის რომ ხვალ ცვლილების ცვლილებამ ერთ კაცს იყოს ის ბიძინა ივანიშვილი და გნებოთ იყოს პეტრე ბაგრატიონი, საშუალება მისცეს რომ პარლამენტში, პარლამენტის არჩევნებში მონაწილეობა მიიღოს. კონსტიტუციის საერთოდ მე არა ვარ ისეთი პათეტიკური ადამიანი, მაგრამ რაღაც კონსტიტუცია მახსოვს 95 წელს როგორ ღებულობდი და თითქოს რაღაც ესეთი წინ წადგმული ნაბიჯი იყო, რომ აი ქვეყანას პირველად თავის ისტორიის განმავლობაში ექნება კონსტიტუცია. საბოლოო ჯამში მივიღეთ ისე გვინდოდა უკეთესი და მივიღეთ როგორც ყოველთვის. ანუ ეს რაღაც იქ დაბრუნდით, რომ არაფერს აზრი არა. იცით, მართლა არ ვიცი რა კომენტარი უნდა გავუკეთო ამ კონსტიტუციის ამ ცვლილებას. თავისუფლად შემძლეთ თქვენს უკან წარწერები წავიკითხო და გამოდგეს აი პროლოგი, პოპკორნი, პროლოგი, ხადაკოკი, კონსტიტუცია, რატო შეიცვალა, როგორ შეიცვალა, რისთვის იცვლება, ანუ აზრს ვერ გამოვიტანთ აქედან. ანუ აზრი ძალიან მარტივია, მაგრამ რაციონალურად მოაზროვნე აი ადამიანი, რომელსაც უნდა ნორმალურ სახელმწიფოში ცხოვრობდეს და ყოველი მისი ნაბიჯი გამპირობებულია პასუხისმგებლობით, მას ერთადერთი რაც თავში უტრიალებს ესაა რომ სურს რომ კომფორტულად იგრძნოს თავი თავის ქვეყანაში, შეუძლებელია რომ აი ამაზე რაღაც სერიოზულად დაფიქრდეს და ილაპარაკოს. მაგრამ განსაკუთრებული როგორ უნდა ვთქვა, პროტესტიც არ მოყვება ამას, იცით, თითქოს აი ეგ უფრო დამამნეველია, არავინ ამაზე არ საუბრობს. ანუ ყველა მაინც ცდილობს რომ რაღაც სერიოზულ მაშ გადაიტანოს, ხო, სერიოზულ თემად აქციოს ეს. Реалурат. Албат ეს წარმოიდგინე რამხელა მასალას იძლევა ეს სატირისთვის, იუმორისთვის, არ ვიცი, აბსურდული სპექტაკლების დასაწერად. საქართველოში ეს მიმართულება არ განვითარდა რატომღაც. რატო როგორ გონდა? მაინც კონფორმისტები ისეთი, ანუ მე მგონია რომ თვითონ ალბათ, როდესაც ავტორს საქართველოში შეექმნება თემის კრიზისი, ალბათ მივდივართ იქამდე რომ ეს ავტორი გამონათლებელია. იმიტომ რომ რეალურად ის თემები ისევ და ისევ უტრიალებენ აბსტრაქციებს, რაღაც უაზრო აბსტრაქციებს, რომ თუნდაც არ არის გადამუშავებული საქართველოს ომის თემა, თუნდაც რასაც თქვენი პირველი სტუმარის ბატონი აი წარმოიდგინეთ მისთვის როგორ არის ეს ნონსენსი ხამ სტუდიაში ჯდომა და რაღაც თავის ნიშნებზე ლაპარაკი და მეორე მსოფლიო ომზე როგორ გაისროლა რაღაც ჩაშხანა და ამ დროს
რაღაც კონსტიტუციას უცვლიან და ანუ მისთვის ეს აი სრული ისა მოკლედ აბსურდი. მაგრამ რაც შეეხება იმას კიდევ გამოსავალს რა არის აქ ნახე შეიძლება თქვათ ან ყოველს აქ გამოსავალი დაწყებული ეზოვიდან პრეზიდენტით დამთავრებული. Ну პრეზიდენტს უნდა კონდეს რაღაც ქვეყნის გადარჩენის გეგმა. Მაგრამ ხშირად მე ბევრი მეზობელი მინახავს, ვისაც უკეთესი გეგმა აქვს ალბათ ქვეყნის გადარჩენის. თუმცა ანუ ცვლიან ხოლმე ამ გეგმებს. ეს რო ფიქრობდი, ანუ რა გეგმა შეიძლება იყოს, იმიტომ რომ რახან ყოველსა აქვს გეგმა, შენს გაქვს რაღაც სურვილი, რომ რაღაც გასცი ჩამოაყალიბო და თქვენ იყიდა მე მერე ჩემს. ჩემი გეგმა ესეთია, რომ ალბათ აი როგორც აი მოწმეთა გაცვლის პროგრამაა. ეს რო იმალებიან მოწმე მაფიას რო იმალებიან, საქართველოს ყველა მოქალაქე უნდა დაემალოს საქართველოს მიღწე პოლიტიკოსებს, ესე უნდა გაიფანტოს მთელი ქვეყანა სხვადასხვა ქვეყნებში. ერთი წლის განმავლობაში, ერთი წელი საკმარისია, ეს პოლიტიკოსები უნდა დარჩნენ მარტო. ისინი დაიბნევიან, ალბათ დაჭამენ ერთმანეთს. ქართველი ერი, რომელიც საშუალება მიეცემა, რომ ურთიერთობა ქონდეს უფრო დიდი გამოცდილები სახელმწიფოებრივ გამოცდილებას ევროპაში ასე მასობრივად. ხო და ანუ ესეთი პროექტი უნდა შევთავაზოთ, თქვენ რაღაც არტ პროექტი. რომ რა რაიმე, ჩემი აზრით ეს გეგმა შეიძლება იმუშაოს. მე უფრო მაგ მარტივი პროექტი მაქვს და სიმართლე გითხრათ, ეს პროექტი თან უკავშირდება ამ საკონსტიტუციო ცვლილებას. დღეს თქვენს რომ რო აღარ მოხდეს ცვლილებების ცვლილება რო აღარ გახდეს საჭირო, ესე ვთქვათ, მოდი ჩავწეროთ კონსტიტუციაში, რომ ევროპის ევროკავშირის ნებისმიერ მოქალაქეს, რომელიც ბოლო 3 წლის განმავლობაში ცხოვრობს საქართველოში და გამახსენდა, რომ ასეთი ადამიანები საქართველოში არის ძალიან ბევრი. ვთქვათ, საფრანგეთის საელჩოში მომუშავე ფრანგები, იტალიის საელჩოში მომუშავე იტალიელები და ასე შემდეგ. ანუ ევროპელები, რომლებიც საქართველოში ცხოვრობენ, რომლებიც აქ იმისთვის არიან, რომ საქართველოს თავრობას კონსულტაციებს უწევენ, ვთქვათ, ან რაღაცებს გვასწავლიან, გამოცდილებას გვიზიარებენ. ხორ შევქმნათ საქართველოს მსხოვრებ ევროკავშირის მოქალაქეთა პარტია, ავირჩიოთ ისინი პარლამენტში, გვასწავლონ პირდაპირ შეგვიქმნან ადამიანური კანონმდებლობა. ჩვენ პოლიტიკოსები, ჩვენ კი არ წავიდეთ ამ ქვეყნიდან. პოლიტიკოსები დავასვენოთ 4 წლით, უყურონ ცივილიზებული ხალხი როგორ ცხოვრობს. როგორია ცივილიზებული ქვეყნების პარლამენტი, როგორ ლაპარაკობენ პარლამენტარები, როგორ ფიქრობენ მინისტრები, როგორ იქცევა პრეზიდენტი. იქნება ეს უკეთესი პროექტი. მე პირადად მომწონს თქვენი გეგმა, მაგრამ კიდევ ერთი გეგმა შეიძლება კონსტიტუციასთან. ანუ ეს თხერხია მხატვრობაში და თანამედროვე ლიტერატურაში იყენებენ. ტექსტს ჭრიან, ну, ესეთი ის იყო მოკლედ კონცეფცია, რომ მხატვრობას ჩამორჩა ლიტერატურა და ამიტომ მონტაჟის მეთოდი უნდა გამოვიყენოთ. და ესე შემთხვევით ურევენ ამ ტექსტს. ანალოგიურად შეგვიძლია მოვიქცეთ ქართულ კონსტიტუციას, ანუ დავჭრათ შემდეგ შემთხვევით ავაწყოთ. რაც გამოა, ეს იქნება საქართველოს კონსტიტუცია და მგონი გაცილებით ეფექტური იქნება და ლოტოტრონის ხო ხო ეს პრინციპია ქუჩი რო ჩაყრი და მოიგებ. Ну, ესე იგი ორი გამოსავალი მინიმუმ სამი ვერსია გვაქვს. მაგრამ ახლა სერიოზულად თუ ვილაპარაკებთ, ოდნავ სერიოზულად, რა თქმა უნდა. როგორ გონია, სად მივდივართ ყველაფერ ამის გადამკიდე? სად შეიძლება აღმოჩნდეთ ბოლოს და ბოლოს? იცით, პირადად ჩემთვის რაღაც ოპტიმიზმის იმას არ ცაბავს, არ იძლევა დღევანდელი პროცესები, რაც დღეს ხდება. ანუ შეუძლებელია, ვთქვათ, თუ არათანმიმდევრული ესეთი არანორმატიზირებული პროცესების გადამკიდე ქვეყანა სადღაც გავიდეს. ანუ რეალურად მივიღოთ ის სახელმწიფო, რაზეც ამდენი ხანია ვცდილობთ, რომ შედგეს. ანუ აი ამ პროცესების განმკვიდრება შეუძლებელია. აი არ ვიცი რა უნდა მოხდეს, რა უნდა გამოიწვიოს რაღაც პროგრესი, დავარქოთ რაც ესე უყვართ ეს სიტყვა, მაგრამ რეალურად ესეთი აზროვნების ესეთი დეგრადაცია ძალიან მიყვირს. რამ გამოიწვია? მე მგონია რომ ესეთი ქმედებები ალბათ უკაცრავად, ანუ ალბათ აი ირაციონალურმა რაღაც პოლიტიკოსებმა დაწყებული ზვიად გამსახურდით და გაგრძელებული შემდეგ ზემოთკენ. Ну, მე ხა არა მაქვს არაფერი ესეთი დოკუმენტური, ასე ვთქვათ, მომზადებული ამასთან დაკავშირებით, მაგრამ წარმოვიდგენია რა შეფასება შეიძლება მიიღოს თუნდაც აი საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებულმა მოვლენებმა, ვთქვათ, ცივილიზებული ევროპელების თვალში, რომლებიც ხედავენ, რომ აი 3 წლის განმავლობაში ესეთი რაღაცა ხდება, რა ის რომ ჩვენ თავი მოგვაქვს, რომ ჩვენ მართლა რაღაც დიდი კულტურის ქვეყანა ვართ, რაღაც საკანონმდებლო ქვნით თანამედროვე საკანონმდებლო ბაზას და ასე შემდეგ.
ლაზიკას ამბავი. ისევ და ისევ, ანუ ლაზიკაც თუნდაც ის რაღაც ჭაჭის ჭადრევანის გონი ისევ აი მითებში მიდის. რომ აი კოხიტეში იყო ეს ღვინის ჭადრევანი, რომელიც გადმოშქებთა და ალბათ ეს ერთადერთი წყარო რეალური არის მითოლოგია ჩვენი. იქნება ეგ არის ჩვენი განვითარების ზარიც. იქ იქნება ჩვენ უნდა ხო არის აი რუსებს აქვთ რომ უნდა სასობი პუიც რაღაც რუსის კი პუიც. ჩვენს მე მომისმენი მე შესაძლოა ანუ ხელო მე მომისმენია ეს ქართველების გარო ჩვენ ჩვენი გზა გვაქვს, ჩვენ ჩვენი განსაკუთრებული გზა გვაქვს და ჩვენ გვინდა რაღაცა, მაგრამ ჩვენ მაინც აი ესეთი. ხო, მაგრამ ანუ თავს ხოვერ მოვიტყუოთ, რა განსაკუთრებული გზა, რა რითი ვართ განსაკუთრებული ქართველები. არაფრით. რეალურად რომ თქვა არჩეულება. ერთადერთი რაც ადამიანს გამოარჩევს და რაც არის დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი არის აზროვნება. რაც ანუ საქართველოში დეფიციტურია ჩემი აზრით. კარგი. დიდი მადლობა ხო. დიდი მადლობა. რაღაც ესე ემთხვევა რომ ბოლო ორი დღეა ჩვენი ბოლო რესპონდენტი ძალიან პესიმისტურ შეფასებებს იძლევა, მაგრამ როგორც არის ისე არის. ალექსი ვინიტაცი იყო ჩვენი სტუმარი დღეს.